ეთერშია ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში ნინო თოლორდავა მუშაობს საღამო მშვიდობისა. 5 პრიორიტეტი 2020 წელს ამერიკას საქართველოს ურთიერთობებში. Heritage Foundation-ი ანგარიშს აქვეყნებს. ხვალი და ლუგარის ცენტრს ახალი ტიპის კორონავირუსის გამოსავლენი ტესტი ექნება. პრესკონფერენცია დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში. ამ წუთებში ვიცე-სპიკერი მამუკა მდინარაძე ბრიფინგს მართავს პირდაპირ ეთერში ვთავთ საკანონმდებლო ორგანოს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კიდევ ერთი აქტუალური თემა, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ხმოვანდება მედიაში, გახლავთ ლობისტების თემა. სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, მთავრობა სხვა ქვეყნების მათ შორის ამიზნით სხვადასხვა დროს კომპანიებს, ლობისტურ კომპანიებს ქირაობს ხოლმე. ნაცმოძრაობის მთავრობა მთელი თავის მმართველობის განმავლობაში უწყვეტად ქირაობდა თანამშრომლობდა ერთ-ერთ ლობისტურ კომპანიასთან, საუბარია ორიონ სტრატეჯისზე, რომელიც ეკუთვნის რესპუბლიკელ რენდი შენემანს და მაიკ მიჩელს. ლობისტების დახმარებას სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით ბუნებრივია ქართული ოცნების მთავრობა და ხელისუფლებაც იყენებს. თუმცა ახლა მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ ძალიან მნიშვნელოვან დეტალზე, იმაში რომ მთავრობა იყენებს ლობისტებს, ამაში სკანდალური არაფერია, თუმცა მგონია რომ სკანდალური რეალურად შეიძლება გახდეს ის ინფორმაცია, რომელსაც მე ახლა გავახმოვანებ. ბოლო კონტრაქტი გაფორმებული ორიონ სტრატეჯისა და ნაციონალურ მოძრაობას შორის თარიღდება 2019 წლის ოქტომბრის თვით და მოქმედების პერიოდია 1 წელი და სრულდება 2020 წელს ოქტომბერში. კონტრაქტის მიხედვით ლობისტური კომპანია ოპოზიციურ პარტიას, ანუ ნაციონალურ მოძრაობას ამ შემთხვევაში უნდა დაეხმაროს ქართული დემოკრატიის გაძლიერებაში, ეს არის მითითებული კონტრაქტში, ამ ფორმალური მიზნის ქვეშ რა საქმიანობაც უნდა განახორციელოს ლობისტურმა კომპანიამ ალბათ ყველასთვის ნათელია. კონტრაქტი არის ღია დატვირთული ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის ელექტრონულ პორტალზე. ამაში რა თქმა უნდა გასაოცარი და უჩვეულო და სკანდალური მით უმეტეს არაფერია, რომ არა იმ პირის ვინაობა, რომელიც კონტრაქტში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლად არის მითითებული. როგორც ვიცით, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ეს ადამიანი არ უნდა იყოს ფორმალურად ნაციონალური მოძრაობის წევრი და საჯარო სივრცეში მოქმედებს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო არასამთავრობო სექტორის და ეგრეთ წოდებული ობიექტური ექსპერტის სტატუსით. საუბარია ბათუ ქუთელიაზე, რომელიც რეგალიას დღეს არის საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი, იმის მიუხედავად, რომ ბათუ ქუთელიას ნაციონალური მოძრაობის დროს არაერთი უმაღლესი თანამდებობა ეკავა, იგი დღეს ცდილობს წარდგეს საზოგადოების წინაშე, როგორც მიუკერძოებელი და ობიექტური წარმომადგენელი არასამთავრობო სექტორისა და შექმნას ქოლგა არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით დღის წესრიგს შეუქმნას ეს ქოლგა და ასე პოზიციონირდეს საზოგადოების წინაშე. ეს დოკუმენტი არის მკაფიო დადასტურება იმის, როგორ მივიდა ნაციონალური მოძრაობა სისტემური დანაშაულიდან სისტემურ манипуляციამდე. ჩვენ ძალიან ხშირად მოგეხსენებათ, რომ გვაკრიტიკებენ ხოლმე თუ ვინმე გაბედა და არასამთავრობო სექტორის რომელიმე წარმომადგენელს დაინტერესებული ან მიკერძოებული უწოდა. ქუთელია შემთხვევა კიდევ ერთხელ უკვე მტკიცებულების სახით ცხადყოფს იმას, რასაც ჩვენ მუდმივად ვიმეორებთ ხოლმე. ნაცმოძრაობა, მისი სატელიტები, რომლებიც რიგ შემთხვევაში ცდილობენ, რომ მოგვევლინონ სხვადასხვა პარტიების, მედია საშუალებების თუ არასამთავრობო სექტორის სახელით, სისტემური დანაშაულიდან მივიდა სისტემურ манипуляციამდე და ამ გზით ცდილობენ ისინი შექმნან რაღაცა ილუზია, თითქოს ერთი მხრივ ოპოზიციური პარტია, მეორე მხრივ სხვა ოპოზიციური პარტიები, მესამე მხრივ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, მეოთხე მხრივ მედია დგას თითქოს ერთ აზრზე, სინამდვილეში ჩვენ საქმე გვაქვს ერთიან წარმონაქმნთან. ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ასეთი ტყუილებით манипуლირებს და მისი მტკიცებულება შემიძლია მე თქვენ ახლა წარმოგიდგინოთ, ეს არის ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებული კონტრაქტი, სადაც ნაცმოძრაობის მხრიდან წარმოდგენილია მის წარმომადგენლად ბათუ ქუთელია. ცხადია, როგორც ქუთელიას, ასევე ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აკეთოს ის, რაც მას სურს, თუ ეს კანონით არ არის აკრძალული, ოღონდ ჩვენ ქართული ოცნება, საპარლამენტო უმრავლესობა ყოველთვის უზრუნველყოფთ
რომ დავანახოთ საზოგადოებას მათი რეალური საქმიანობის, მათი რეალური სახის შესახებ. ისმენ თუ კითხვები გაქვს, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. ეს იყო მამუკა მდინარეზე, რომელმაც ლობისტურ კომპანიებთან თანამშრომლობაზე გააკეთა განცხადება. მან ნაციონალური მოძრაობის მიერ ერთ-ერთ ლობისტურ კომპანიასთან გაფორმებულ კონტრაქტზე ისაუბრა, სადაც როგორც ის ამბობს, გარკვეული დარღვევებია აღმოჩენილი. საპარლამენტო დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტისთვის ემზადება. ვაშინგტონში პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე და პირველი ვიცე-სპიკერი კახა კუჭავა, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრი მიემგზავრებიან. როგორც კუჭავა აცხადებს, ვიზიტის მიზანი კონგრესმენებსა და სენატორებთან შეხვედრები და მათთვის ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე რეალური და ობიექტური ინფორმაციის მიწოდებაა. საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტის მნიშვნელობაზე კომენტარი დღეს ირაკლი კობახიძემაც გააკეთა. მან კიდევ ერთხელ შეაფასა რამდენიმე კონგრესმენისა და სენატორის წერილები და აღნიშნა, რომ მათ საქართველოში არსებულ ვითარებაზე არასწორ და ცრუ ინფორმაციებს აწვდიან. ეს არის ყოველწლიური ღონისძიება, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მასპინძლობს, ეგრეთ წოდებული press breakfast-ი. ჩვენ ამ ღონისძიების მონაწილეები ვართ, მიწვეულები ვართ, როგორც სტუმრები. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას და შევხვდებით ყველა იმ კონგრესმენს თუ სენატორს, ვისთანაც ვისაც ვაპირებდით შეხვედრას, ვისაც აქვს სურვილი, რომ ჩვენს გნახონ და ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც მათთვის საინტერესო არის, აქტუალური არის. რა თქმა უნდა, შეხვედრის ერთ-ერთი მიზანი იქნება ვისაუბროთ იმ წერილებზეც, რომელიც ამ ბოლო პერიოდში ჩვენ მივიღეთ. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი და ძალიან მნიშვნელოვანია კონგრესთან, კონგრესმენებთან მჭიდრო ურთიერთობის არსებობა. იყო რამდენიმე გზავნილი, რამდენიმე წერილი, რომელშიც იყო ასახული ფაქტობრივი ზუსტებები და რა თქმა უნდა, ეს ფაქტობრივი ზუსტებები არის იმ დეზინფორმაციის შედეგი, რომელიც ვრცელდება ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სწორი ინფორმაციის მიწოდება. კონკრეტული კონგრესმენების განცხადებებში აშკარად იკითხებოდა ასეთი კვალი, როდესაც ისინი მიანიშნებდნენ კონკრეტულ კომერციულ ორგანიზაციაზე, რაც შეეხება კონკრეტულ კომერციულ ორგანიზაციებს, თუ კომპანია კეთილსინდისიერად აწარმოებს თავის ეკონომიკურ საქმიანობას საქართველოში, არც ერთ ასეთ კომპანიას არ აქვს რეალურად პრობლემები. 5 პრიორიტეტი 2020 წელს ამერიკას საქართველოს ურთიერთობებში. ამ სათაურით ამერიკულმა კვლევითმა ორგანიზაციამ Heritage Foundation-მა ანგარიში გამოაქვეყნა. კვლევის ავტორი რუსეთისა და ევრაზიის საკითხებში მკვლევარი ასისტენტი ალექსის მრაჩეკია, რომელიც ვრცელ სტატიაში წერს, რომ საქართველო არის რეგიონში იმედის ნაპარწკალი, რადგან მისი დემოკრატიული ძალისხმევა რადიკალურად განსხვავდება მეზობელ ქვეყნებში არსებული ვითარებისგან. მრაჩეკი ამბობს, რომ ამერიკისა და საქართველოსთვის მიმდინარე წელი საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ ამ წელს ჩატარდება ქვეყანაში არჩევნები, გაირკვევა ანაკლიის პროექტის ბედი, თავისუფალი ვაჭრობის საკითხი და საქართველოს პოზიცია ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან მისწრაფებების შესახებ. როგორ აფასებენ თბილისში ანგარიშს? ნატა მახვილაძე მუშაობს ამ თემაზე და გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნატა გისმენთ. სტატიაში ერთ-ერთი მთავარი გზავნილია საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობისთვის ბიძგის მიცემა. ამერიკის შეერთებული შტატები განიხილავს საქართველოსთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ხელმოწერის შესაძლებლობას. მკვლევარი წერს, რომ წელს სწორედ დადგა ამ ხელშეკრულების გაფორმების დრო. ამერიკის შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმების შემთხვევაში ქართულ მეწარმეებს ეძლებათ საშუალება საკუთარი პროდუქცია ამერიკულ ბაზარზე განათავსონ. მოხდება ასევე საქართველოსთან ექსპორტის ხელშეწყობა. მართლ გუნდში ამბობენ, რომ ეს კარგი პერსპექტივაა ქართული მეწარმეებისთვის და ზოგადად ქართული ბიზნეს სექტორისთვის. 1996 წლიდან, როცა Heritage Foundation-მა დაიწყო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის გამოქვეყნება, 2019 წლამდე საქართველომ გადაინაცვლა ეკონომიკურად რეპრესირებული კატეგორიიდან ეკონომიკურად თავისუფალი ქვეყნების ჯგუფში. საქართველოს მაჩვენებელი რეკორდულია, რადგან სულ რაღაც 13 წელიწადში მან 124 ადგილიდან მე-16 ადგილზე გადაინაცვლა.
Heritage Foundation-ის სტატიაში ასახული არის ის მნიშვნელოვანი პროგრესი, რაც საქართველომ განიცადა და საქართველოს რომელიც წლების წინ იყო 124 ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგში, ახლა გადმოინაცვლა მე-16 ადგილზე და არის ერთ-ერთი ლიდერი ამ თვალსაზრისით. ეს მიღწევა შესაძლებელი გახდა მათ შორის საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული პარტნიორობის და ხალხებს შორის მეგობრობის განმტკიცების კვალობაზე. Ძალიან მაღალ დონეზეა დღეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა, როგორც არასდროს მაღალი არის ამერიკის შეერთებული შტატების ხალხის და მთავრობის ხარდაჭერა ჩვენი მთავრობის მიმართ, ეს ასახულია მრავალ ორპარტიულ დოკუმენტში და მთავარი და მნიშვნელოვანი ეკონომიკური თვალსაზრისით ეს არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებაზე მაღალი დონის დიალოგის დაწყება. ეს შეთანხმება, როდესაც იქნება მიღწეული, იქნება ამსახველი როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური სახის, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის. თეთრი სახლის 2020 წლის პოლიტიკური დღესასწაული საქართველოსთან მიმართებაში 5 მთავარ პუნქტში პრიორიტეტებში Heritage Foundation-ის მკვლევარმა გამოკვეთა. ალექსის მრაჩეკი თავის სტატიაში წერს, რომ დემოკრატიზაციის თვალსაზრისით საქართველო მისაბაძი მაგალითია ევრაზიის რეგიონში. თითქმის 20 წლის განმავლობაში საქართველო ადასტურებს ერთგულებას ტრანსატლანტიკური საზოგადოების მიმართ და უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებს თავის ტერიტორიულ მთლიანობას. მკვლევარი 6 გვერდიან პუბლიკაციაში წერს, რომ 2020-ში ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების მხარდაჭერა. პრიორიტეტების ნუსხაში ასევე ნატოსთან დაკავშირებით საქართველოს მისწრაფებები, ასევე თავდაცვის სფეროში ორმხრივი ურთიერთობების გამტკიცება. არათუ რეგიონში და მხოლოდ ეს კავკასია, აზიის რეგიონში, არამედ აღმოსავლეთ ევროპის, ბევრი და დასავლეთ ევროპის, ბევრი ქვეყნის მონაცემებსაც პოზიტიურად წინ უსწრებს საქართველოს მონაცემები, თუნდაც ბიზნესის კეთების, ხელშეწყობის, ინვესტიციების ხელშეწყობის და სხვა ბევრ ეკონომიკურ თუ სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით. Heritage Foundation-ის მკვლევარმა დააყენა საკითხი არჩევნებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ყველას გვაღელვებს და საერთოდ ეს საკითხი რომც არ შეეტანა თავის კვლევაში, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს სისტემაა, რომელიც მნიშვნელოვანწილად მომართულია ჩვენი ოპონენტების მიერ ვითარების შესარყევად და რასაკვირველია გვაღელვებს და გვინდა რომ ამ თემაზე მევახციოთ შეთანხმებას. როდესაც სტრატეგიულ პარტნიორზე და მის მხარდაჭერაზეა, მის ხელშეწყობაზეა საუბარი, განსაკუთრებულად აღინიშნება ხოლმე და Heritage Foundation-ის ამას აკეთებს ნატოსთან ჩვენს ურთიერთობაზე, მასში ინტეგრაციაზე და სამხედრო ჩვენს ურთიერთობაზე, სამხედრო ძალების გაძლიერებაზე და უსაფრთხოების გაძლიერებაზე. ეს არის საკითხები, რომელიც არ გადაიხედება, ჩვენი პარტნიორობა ამ კუთხით კიდევ უფრო გაძლიერდება და Heritage Foundation-ის დღევანდელი ეს პოზიცია სწორედ ემთხვევა ჩვენ და ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციას. სტატიაში ასევე საუბარია ანაკლის პორტისთვის ახალი ინვესტორის პოვნის, საქართველოსთვის ბიძგის მიცემაზეც. მკვლევარი აღნიშნავს, რომ პორტის მშენებლობა უნდა დასრულებულიყო 2021 წლისთვის, თუმცა პროექტი ამ ეტაპზე შეჩერებულია. ანაკლის განვითარების კონსტრუქციულმა, რომელსაც 2016 წლის ოქტომბერში მიენიჭა პორტის მშენებლობის უფლება, ვერ შეასრულა საკონტრაქტო პირობები 2019 წლის ბოლომდე, რის გამოც საქართველოს მთავრობამ გადაწყვიტა პროექტის შეჩერება, თუმცა დროებით, ვიდრე არ მოიძებნება ახალი ინვესტორი, წერს მკვლევარი. ალექსის მრაჩენკო თეთრი სახლის წარმომადგენლებს და ადმინისტრაციას მოუწოდებს, რომ გამოკვეთოს ეს პრიორიტეტები და მთელი წლის განმავლობაში მონიტორინგი გაუწიოს ამ პრიორიტეტების შესრულებას. ეს იყო ნატა მახვილაძე, მადლობა ნატა. USAID-ის ადმინისტრატორის მოადგილე საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას Twitter-ში ეხმაურება. ბონი გლიკი წერს, რომ გიორგი გახარიასთან ქვეყნის ეკონომიკურ პრიორიტეტებზე გაზრდილ ინვესტიციებსა და ახალ სამუშაო ადგილებზე ისაუბრა. USAID-ის წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ საქართველოსთვის, ისევე როგორც მისი მსგავსი ქვეყნებისთვის, დემოკრატიული რეფორმების კურსისა და კერძო სექტორის გავითარება მნიშვნელოვანია.
ერთწლიანი პაუზის შემდეგ კი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ინვესტორთა საბჭოს რიგით მე-11 სხდომა გაიმართა. საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობის გაზრდა, კერძო სექტორის კიდევ უფრო მეტი ხელშეწყობის პერსპექტივები, გადახდის უუნარობის ახალი კანონპროექტი, ფასიანი ქაღალდების ბაზრის გავითარება. ეს არის საკითხები, რაზეც ინვესტორთა საბჭოს სხდომაზე იმსჯელეს. სხდომას მინისტრთა კაბინეტის წევრები დაესწრნენ, შეხვედრაზე იმყოფებოდნენ ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებიც, რომლებმაც დღის წესრიგში კონკრეტული საკითხები დააყენეს. ინვესტორთა საბჭო ორ თვეში ერთხელ შეიკრიბება. We were discussing a number of დღეს ჩვენ ვისაუბრეთ საკითხებზე, რომელიც მომართულია საქართველოს ბიზნეს და საინვესტიციო გარემოს კიდევ უფრო გაუმჯობესებისაკენ. კონკრეტულად შევეხეთ რამდენიმე სფეროს, ესენია ფარმაცია, მიწის რეგისტრაცია და სხვა საკითხები. აქცენტები გაკეთდა იმაზე, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს ურთიერთობა და გამარტივდეს ბიზნეს გარემო. გვახარებს, რომ ინვესტორთა საბჭოს სხდომა შედგა, ეს პლატფორმა მნიშვნელოვანია. დღევანდელ შეხვედრას პრემიერთან ერთად 6 მინისტრი ესწრებოდა და შესაბამისად საკითხების ფართო სპექტრი განვიხილეთ. ყურადღება გამახვილდა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე, მათ შორის მიწის რეგისტრაციის კანონისა და საინვესტიციო ფონდის შესახებ. განვიხილეთ და დავამტკიცეთ 20-21 წლების მომავალი წლების სამუშაო გეგმა, სადაც ასევე განსაზღვრული იქნა უკვე ან მოდიფიცირება განხორციელდება არსებულ სამუშაო ჯგუფებში და შემდგომში ეს ყველა დამუშავებული საკითხი ამოვა, ასე ვთქვათ, უფრო მაღალი დონის, ასე ვთქვათ, შეხვედრაზე, რომელსაც ჰქვია ინვესტორთა საბჭო. არსებობს ეროვნული ბიურო აღარ სარგებლობს ექსკლუზიური უფლებებით გადახდის უნარიანობის საქმის წარმოების პროცესში და მეორე ფინანსთა სამინისტროს უპირატესობა, ასე ვთქვათ, ბიზნესის გადახდის უნარიანობის საქმის წარმოების პროცესში არის დათმობილი. მეორე კონკრეტული შედეგი, რაც მოყვა ამ შეხვედრას, არის საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონი და ზოგადად კაპიტალის ბაზის განვითარების მიმართულება. საინვესტიციო ფონდების კანონი ასევე უკვე ერთ კვირაში წარედგინება ასევე მთავრობის ხდომას განხილვისთვის. ამ პლატფორმის გამოყენებით ჩვენ ვითანამშრომლებთ ენერგეტიკის სექტორის რეფორმის ჩამოყალიბების და განხორციელების პროცესში, რადგან ენერგეტიკის სექტორის რეფორმა მიმდინარეობს და ის იწვევს ძალიან დიდ ინტერესს ინვესტორთა მხრიდან. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ინვესტორთა საბჭო წარმოადგენს საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე უფრო მეტად წარმომადგენლობით ორგანოს, მასში 10-მდე ბიზნეს ასოციაცია და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი, ასევე დიპლომატები არიან გაერთიანებულები. ოპოზიცია ხვალიდან საპროტესტო აქციებს იწყებს. პროტესტი გაგრძელდება იქამდე, ვიდრე ქვეყანა სრულად პროპორციულ სისტემაზე არ გადავა. ამ ფონზე მმართველი გუნდი თავის შეთავაზებაზე ოპოზიციის საბოლოო პასუხს ელოდება. მოლაპარაკებათა მორიგი რაუნდი ხელისუფლებასა და მათ ოპონენტებს შორის უახლოეს მომავალში პარლამენტის თავმჯდომარის ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაბრუნების შემდეგ ჩატარდება. ქართული ოცნება ოპონენტებს პარლამენტის დაკომპლექტების ახალ პროექტს სთავაზობს, რომლითაც საკანონმდებლო ორგანოში 50 მაჟორიტარი და 100 პროპორციული სიით არჩეული დეპუტატი შევა. მმართველი გუნდის განცხადებით მათი მხრიდან შეთავაზება გაკეთებულია, თუკი ოპონენტები მას არ გაიზიარებენ, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები არსებული საარჩევნო სისტემით ჩატარდება. ხვალ იქნება პიკეტი, მერეც იქნება პიკეტები, იქნება აქციები და მანამ სანამ ეს ყველაფერი არ დასრულდება იმით, რომ ჩვენ მივიღებთ პროპორციულ საარჩევნო სისტემას, საზოგადოება მიიღებს დანაპირების შესრულებას, მანამდე ბუნებრივია საპროტესტო მოძრაობა იქნება, პარალელურად ბუნებრივია გაგრძელდება მოლაპარაკებები და მოლაპარაკებებისთვის ბუნებრივია ეს არის წნეხი პირდაპირ გეუბნებით. ეს წნეხი და გარე სამყაროს წნეხი არის ის წნეხი, რაც ლეგიტიმურია ჩვენ ხელთ არსებული ლეგიტიმური საშუალებებია, კანონიერი საშუალებებია. ალბათ პოლიტიკური თავხედობის უმაღლესი დონეა მწვერვალია ის, რომ ნაცმოძრაობა ვიღაცას უწყობს სისხლის კორიდორს დემოკრატიის ის დონე, რაც საქართველოში გვაქვს, ალბათ ამის მოთმენასაც მოითხოვს. მათ ურჩევნიათ შემოვიდნენ პარლამენტში და საგნობრივ დებატებში, თუნდაც პროპორციულ სისტემასთან დაკავშირებით შემოვიდნენ, ამას არ აკეთებენ შეგნებავთ, იმიტომ რომ იქ არის უამრავი არგუმენტი. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული გადაწყვეტილება აღსრულებული ვერ იქნა მმართველი გუნდის, თუ ისინი რაღაცა ნაბიჯზე მოდიან, არა 150-ზე კი არა, ვთქვათ, 100 გავაკეთოთ, 100-ი არ მოგვისმენია. კონსენსუსი გულისხმობს იმას, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის გადაწყვეტილი რეზოლუციაში ჩაიწერა, რომ ყველა მხარემ უნდა მიიღოს ამაში მონაწილეობა. ჩვენი ვთქვით,
ბურთი მათ მოედანზე. ეხლა ველოდებით მათ გადაკვეთილებს. შეთავაზება, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა გაკეთებული 150, ვფიქრობ ეს არის საუკეთესო გამოსავალი როგორც ხელისუფლებისთვის, ასევე ოპოზიციისთვის და ძალიან დიდი იმედი მაქვს ის მოლაპარაკებები, რომელიც იმართება ოპოზიციასთან დიპლომატიური კორპუსის ჩართულობით, გარკვეული შეთანხმებები იქნება მოწეული. პიკეტირება ეს არის კანონდარღვევა და შესაბამისად პიკეტირება, ბლოკირება, მოყვება შესაბამისი რეაგირება ასევე კანონის ფარგლებში. TBC ბანკში მამუკა ხაზარაძის წილების შემცირებასთან დაკავშირებით განმარტება თავად ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ გააკეთეს. მათ დაადასტურეს ინფორმაცია, რომ წილის შემცირება გასული წლის ივლისში რენესანს კაპიტალთან დადებული აქციების დაგირავების შეთანხმებას უკავშირდება. მაშინ ცნობილი გახდა, რომ TBC-ის დამფუძნებლებმა მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ მათი კუთვნილი აქციების დაგირავების პროცესი დაიწყეს, რათა ანაკლიის სპორტის პროექტის დაფინანსება მომხდარიყო. კონტრაქტის პირობების მიხედვით ხაზარაძე და მისი პარტნიორი აქციებს 2 წლის შემდეგ 2021 წლის 28 ივნისს გამოისყიდიან. რენესანს კაპიტალი რუსი ბიზნესმენის პროხოროვის სახელს უკავშირდება. შეკითხვაზე შემოიტანეს თუ არა TBC-ის დამფუძნებლებმა ბანკში რუსული კაპიტალი. ხაზარაძე და ჯაფარიძე ამბობენ, რომ თუ ვინ დგას რენესანს კაპიტალის უკან, მათთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. მათ არ გამორიცხეს, რომ თუ კი კიდევ დასჭირდათ თანხა, იგივე მეთოდს მიმართონ. ანაკლიის ვალების გამო რენესანს კაპიტალი არის ესეთი ბანკი, რომელიც არის ლონდონში და დავუგირავთ რაღაც ჩვენი პატარა ნაწილი იმისათვის, რომ ანაკლიაში ფული ჩავგედოთ და დაკავშირებულია რუს ბიზნესმენთან პროექტთან. შეიძლება დაკავშირებული. კიდე რუსი იყოს, კიდე ნებისმიერ ეროვნების სხვა ადამიანი, ხვალე თუ დაგჭირდება სესხება, კიდევ ისესხებ ამ წყაროდან ან სხვა წყაროებიდან. რენესანს კაპიტალი არის ინგლისური ბანკი. რენესანს კაპიტალის აქციონერები ვინ არიან? ეს ჩვენი თემა არ არის. რუსია, ჰოლანდიელია თუ ასე ეს არის რეგულატორი, ჩვეულებრივი ბანკი. ხვალი და ლუგარის ცენტრს ახალი ტიპის კორონავირუსის გამოსავლენი ტესტი ექნება. ქვეყნის დაავადებათა კონტროლის ცენტრს ვირუსის გამოსავლენად ტესტის სისტემა შემოაქვს. როგორც ამირან გამყრელიძემ განაცხადა, ამ ეტაპზე ჩვენს ქვეყანაში კორონავირუსის არც ერთი შემთხვევა არ გამოვლენილა და საქართველოს კვლავ დაბალი რისკის ქვეყანათა რიცხვში შედის. რაც შეეხება იმ სამ პაციენტს, რომლებიც ამ დრომდე ინფექციურ საავადმყოფოში მკურნალობენ, სამივე საქართველოს მოქალაქეა და სამივემ ჩინეთის სახელმწიფო ცოტა ხნის წინ დატოვა. პაციენტთა კლინიკური მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია და მათი კვლევის შედეგებს როტერდამიდან ხვალელოდებიან. ჩვენ ამ ეტაპზე ისევ ვრჩებით დაბალი რისკის ქვეყანათა ჯგუფში. შემთხვევა ჩვენთან კორონავირუსული ინფექციის არ არის დადასტურებული. ამ ეტაპზე 3 ადამიანია დაკვირვების ქვეშ. აქედან ერთი გახლავთ, რომელიც არის და რომელიც იყო ყველაზე უფრო დაზიანებულ რეგიონში, ეგრეთ წოდებულ ხუბეის პროვინციაში და კერძოდ ქალაქ უჰანში. ისინი გამოკვლეული არიან ჩვენთან 22 რესპირატორულ ვირუსზე, რაზეც ჩვენ ვიკვლევთ ლუგარის ცენტრში და 2 ადამიანის სინჯები გადაგზავნილია ევროპის ერთ-ერთ რეფერალურ ლაბორატორიაში, კერძოდ როტერდამში. გამთენიისას გვექნება ალბათ ყველა ის რეაგენტი დამატებით, რაც საჭიროა ამ ქვეტიპის, რაც დღეს ცირკულირებს ჩინეთში საბოლოო ლაბორატორიული დიაგნოსტირებისთვის. მთავრობა შრომის ინსპექციის დამოუკიდებელი ორგანოს შექმნას აპირებს. კანონპროექტის პარლამენტის საგაზაფხულო სესიაზე განიხილავენ. ცვლილების მიზანია უკვე არსებული შრომის ინსპექცია უფრო მეტად ეფექტიანი და დამოუკიდებელი გახდეს. ორგანო ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში იქნება, რაც გულისხმობს ცვლილება. ნუცა ტრაპაიძე შემოგვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. ნუცა გისმენთ. ახალი ინიციატივა უკვე არსებული შრომის ინსპექციის დეპარტამენტის ფორმირებას და მის დამოუკიდებელ სამსახურად ჩამოყალიბებას გულისხმობს. კერძოდ ინსპექცია სამუშაო ადგილებზე დასაქმებულთა შრომის უფლებებსაც დაიცვავს, ინსპექტორებს ექნებათ ჯარიმების დაწერის და რიგ შემთხვევაში საწარმო პროცესის შეჩერების უფლებამოსილებაც. იმისთვის, რომ აღსრულების ნაწილი იყოს გამართული, შრომის ინსპექტორების რაოდენობა 40-დან 100-მდე გაიზრდება. შრომის ინსპექციის სამსახური რეგიონებსაც მოიცავს. კანონპროექტის ინიციატორები ვარაუდობენ, რომ ცვლილება კომპანიების მხრიდან სამუშაო ადგილებზე სტანდარტების დახვეწას უზრუნველყოფს.
კანონი ითვალისწინებს ახალი იურიდიული პირის, საერთო სამართლის იურიდიული პირის შრომის ინსპექციის შექმნას, რომელსაც უკვე უნდა ქონდეს მანდატი ეტაპობრივად ჩაერთოს არა მხოლოდ შრომით უსაფრთხოების ნორმებზე, არამედ მას დაევალება შრომის კოდექსის, ანუ შრომითი უფლებების აღსრულებაზეც მონიტორინგის მანდატი, მას ექნება თავისუფალი წვდომა, თავისუფალი შესვლა ნებისმიერ, ასე ვთქვათ, საწარმოო ნებისმიერ ეკონომიკურ საქმიანობის ყველა სფეროში და საკმაოდ ძლავრი და ვთქვათ, აქტიური სტრუქტურის ჩამოყალიბება იგეგმება. შესაბამისი რამდენადაც ვიცი, მთავრობაში არის კონსოლიდირებული რაღაც თანხები, რომელიც ამის, ასე ვთქვათ, მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფა უნდა მოხდეს. დღეს მდგომარეობით შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტი წარმოდგენილია როგორც ჯანდაცვის სამინისტროს დეპარტამენტი და ცენტრალური დონიდან ვახდენთ ზედამხედველობას, ანუ ინსპექტორების განხორციელებას მთელი ქვეყნის მასშტაბით. კანონ პროექტის მიხედვით უკვე შრომის ინსპექციის სამსახური შეიქმნება, რომელიც არა მხოლოდ ცენტრალურ დონეზე, არამედ მათ შორის რეგიონალურ ჭრილში იქნება ეს ქუთაისი, ბათუმი თუ ასე შემდგომ, ეს უკვე დამატებითი კონსულტაციების საჭიროებს შეიქმნება ფილიალები, რომელიც უზრუნველყოფს უკვე ადგილობრივ დონეზე მეტად აღსრულებას და კანონის ეფექტურ გამოყენებას. ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები დღეს ამბობენ, რომ შრომითი ინსპექციის, როგორც უფრო მოქნილი და ძლიერი მექანიზმის ჩამოყალიბების წინააღმდეგი არ არიან, თუმცა არ მოსწონთ ის ფუნქცია-მოვალეობები, რომლებიც კანონ პროექტშია გაწერილი. ფიქრობენ, რომ ეს შრომით ურთიერთობებში ინსპექციის სამსახურის უხეშ ჩარევას უზრუნველყოფს. ფუნქციები, რომელიც ნახსენებია აღნიშნულ კანონ პროექტში, ძირითადად ეხება შრომით ურთიერთობებში მათ ჩარევასაც და ამასთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ სწორედ პრობლემა. მაგალითად, კანონ პროექტში განსაზღვრულია, რომ შრომის ინსპექციის ფუნქცია არის განიხილოს საჩივრები შრომითი კანონმდებლობის დარღვევებთან დაკავშირებით, რაც ჩემი აზრით არა მხოლოდ არალოგიკურია, არამედ ფაქტობრივად შეუძლებელია და პირველ რიგში თავად შრომის ინსპექციას ძალიან გაუჭირდება ამ მანდატის თავის ზურგზე ტარება. შრომის ინსპექციის შესახებ კანონ პროექტის განხილვა პარლამენტში საგაზაფხულო სესიაზე იგეგმება, სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, გაფართოვდება თუ არა შრომის ინსპექციის მანდატი. მადლობა ნუცა ტრაპაიძეს. გიგი უგულავა ხელისუფლებას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს. საუბარია თბილისის გავითარების ფონდის საქმეზე. უგულავა სასამართლოს პირველმა და მეორე ინსტანციამ დამნაშავედ ცნო უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში, თუმცა პროკურატურა მას დიდი ოდენობით თანხების გაფლანგვას ედავებოდა. ორი ინსტანციის განაჩენი პროკურატურამ უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრა. ადვოკატების განცხადებით, ბრალდების საკასაციო სარჩელის განხილვა თებერვალში ჩაინიშნა. ყოფილი მერის უფლებადამცველები კი ამბობენ, რომ სავარაუდოდ არჩელს ის კოლეგია განიხილავს, სადაც ყოფილი პროკურორი თადუმაძეა. ეს კი მათი შეფასებით ინტერესთა კონფლიქტია. შეგახსენებთ, რომ უგულავას ბრალად ედებოდა თბილისის გავითარების ფონდიდან 48 მილიონი ლარის მითვისება გაფლანგვა. მოსამართლის გადაწყვეტილებით გიგი უგულავას სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლით წარდგენილი ბრალი ამავე კოდექსის 323 მუხლით გადაუკვალიფიცირდა, რაც სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. უზენაეს სასამართლოში უადოდ გამწესებულმა მოსამართლეებმა უკვე მიიღეს პირველი პოლიტიკური დავალება და 10 თებერვალს კოლეგია გაბინაშვილის და თადუმაძის შემადგენლობით ზეპირი მოსმენის გარეშე, ისე რომ არ მოისმენს გიგი უგულავას ადვოკატის და გიგი უგულავას პოზიციას, გამოაცხადებს გადაწყვეტილებას რამდენიმე წლის წინანდელ საქმეზე, ეგრეთ წოდებულ ფონდის საქმეზე. ეს არის საქმე, რომელიც პირველი ინსტანციის და სააპელაციო ინსტანციის სასამართლოში დასრულდა. იმდაგვარად, რომ გიგი უგულავას სასჯელი ჩაეთვალა უკვე მოხდილად და დღეს, როდესაც ამ სასამართლომ განაახლა ამ საქმის განხილვა, ჩვენ გვაქვს ეჭვი, რომ დავალება არის მიცემული თადუმაძისთვის, რომ გიგი უგულავას თავისუფლება იქნეს აღკვეთილი. ეს არის დაისის ნიშანი. ციხე პრობლემა არავისთვის არ არის, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ პოლიტიკოს დაიჭერთ ბატონო ბიძინა, მინდა შეგახსენოთ, კიდევ უფრო მეტად კონსოლიდირდება პოლიტიკური ოპოზიცია. გინდა თადუმაძეს გააკეთებინეთ ეს გადაწყვეტილება, გინდა გაბინაშვილს, უნდა ვიყოთ მხნედ, დაჭერები და პოლიტიკური რეპრესიები როგორც ჩანს იქნება.
და ბოლოს ბიუროს დღევანდელი სხდომა, სადაც აკვაკულტურის შესახებ კანონ პროექტის ინიცირება მოხდა. აღნიშნული ცვლილების მიზანია ქვეყანაში აკვაკულტურის გავითარება და გარემოს დაცვა. კანონ პროექტის ერთ-ერთი ავტორის ნინო წილოსანის განმარტებით აკვაკულტურა გულისხმობს ბუნებრივ და ხელოვნურ წყალსაცავებში ხელოვნურად მოშენებული თევზისა და ზღვის პროდუქტების წარმოებას. დეპუტატის განცხადებით, კანონმდებლობის მოწესრიგებით შესაძლებელი იქნება არა მხოლოდ ადგილობრივი მოხმარების ჩანაცვლება, ასევე არამედ ევროპაში საექსპორტოდ გატანაც. ინფორმაციას საქართველოს ფარდო კანონ პროექტის მიღება აკვაკულტურა იგივე თევზისა და ზღვის პროდუქტების ხელოვნურად მოშენება და წარმოება არის ჩვენი ფარდობითი უპირატესობის წყლის რესურსების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ვფიქრობ, რომ ამ კანონ პროექტის მიღების შემდეგ სამინისტრო სხვადასხვა საგრანტო თუ ეკონომიკური დახმარების პროგრამებს შეიმუშავებს, ადგილობრივებს გაუჩნდებათ სურვილი, რომ დაიწყონ აკვაკულტურის წარმოება, გვეყოლება დაინტერესებული ინვესტორები, შესაბამისად კი გაუზრდით ჩვენი დღევანდელი წარმოებას დაახლოებით 10-15 ჯერ და ჩავანაცვლებთ რეალურად იმპორტსაც და ვფიქრობ, რომ ევროკავშირის ქვეყნებშიც მოხერხდება თევზის პროდუქტების გატანა. და დღის მთავარ თემებზე მსჯელობა ახლა უკვე გაგრძელდება დღის ქრონიკის სტუდიაში. გვერდება გადაცემის წამყვანი გურამ ნიკოლაშვილი. გურამ, საღამო მშვიდობისა. მოგესალმები ნინო, დღის ქრონიკის მთავარი თემა იქნება ის ბრიფინგი, რომელიც ჩატარდა პარლამენტში. მამუკამ დინარაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. მასთან ერთად ვისაუბრებთ იმ დოკუმენტზე და იმ ლობისტურ საქმიანობაზე, რასაც ეწევა ნაციონალური მოძრაობა, რატომ არის დაფიქსირებული ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტის სახელდაგვარი პარტიულ კონტრაქტში და ამ თემებს გამიხილავთ მასთან ერთად და შემდეგ კი გადაცემის ბოლოს ჩვენი სტუმარი იქნება ექსპერტი ანალიტიკოსი გია აბაშიძე. დიდი მადლობა გურამ, წარმატებულ ეთერს გისურვებთ. ქრონიკა 5 საათზე კი ამით არის დასრულებული. მე გემშვიდობებით ხვალამდე თქვენ კი დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 20 საათზე დაიწყება. დახვალეს.